ყოველთვის მინდოდა ხატვა მეცადოთ და ჩემს გემოზე მოწყობილი სახელოსნო მქონოდა. ჩემი მომავალი სამუშაო ოთახი კი ახლა ასე გამოიყურება. მე მგონი დროა აქაურობა დავალაგო და ეს ნივთები გავაჩუქო. ხო რა, ყველაფერი უნდა გავაჩუქო. ეს რად მინდა? გავაჩუქო. ეს რად მინდა? გავაჩუქებ. ეს რად მინდა? გავაჩუქებ. აი, ეს ხო რად მინდა? მოდი გავაჩუქებ.